ხელისუფლებისგან ბევრჯერ მოგვისმენია და ბევრჯერ დაგვინახავს რეალური არსებული პრობლემების დაიგნორება, ხო? ეხა ხელისუფლება, ხელისუფლების წარმომადგენლები უბრალოდ იმასაც ამბობენ ხშირად, რომ არანაირი კრიზისი არ არის, აი სათხედავთ კრიზის ხელოვნურად. თუ კრიზისი არ არის, მაშინ პრეზიდენტი რა რა ინიციატივით გამოდის მაშინ, ხო? თუ კრიზისი არ არის, ყველაფერი დაალაგებულია, მაშინ საერთოდ რაზე ვსაუბრობთ, ხო? რა ინიციატივებზე ვსაუბრობთ? ესე იგი არის, ხო, კრიზისი. და რაც შეეხება ვადამდელ არჩევნებს, ახლა ვადამდელი არჩევნები ყველა ქვეყანაში ასეა, რაღაც ახალ ველოსიპედს კი არ ვიგონებთ. როდესაც არის კრიზისი, როდესაც სახელმწიფო კრიზისია, პოლიტიკური კრიზისია, ჩვენთან ამას ებატება კიდევ ბევრი ეკონომიკური კოვიდი და სხვა ბევრი კრიზისები, გამოსავალი არის ძალიან ბუნებრივი, ძალიან უმტკივნეულო ვადამდელი არჩევნები და ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში შეიძლება წელიწადში რამდენჯერმე ჩატარდეს, ან ორ წელიწადში სამჯერ ჩატარდეს ხოლმე ხანდახან ესეთი ვადამდელი არჩევნები. ამიტომ ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესი არის ეს. და ახლანდ გამომდინარე ხა კრიზისი ძალიან ძვირი უჯდება არჩევნები ბიუჯეტს. Ну, ეს ცოტა გადაჭარბებულია ეს მოსაზრება, რომ ძალიან ძვირი უჯდება ხა ჩვენი 20 მილიარდიანი ბიუჯეტიდან რამდენიმე მილიონს აიტანს დამერწმუნეთ, მით უმეტეს ასეთი კარგი და ასეთი დიდი მიზნებისთვის, ხო? ესეც ცოტა ობივაწელური ის არის, რომ აი არჩევნები ძვირი უჯდება და მაშინ კონგოსავით გავაუქმოთ არჩევნები, იმიტომ რომ ძვირი გვიჯდება, ხო? ეს ცოტა გადა ირონიით, მაგრამ რეალურად ეს არის, ხო? და ეს უნდა მოიტანოს მდგომარეობამ სიტუაციამ, ხო? და ამაზეც იქნება, რა თქმა უნდა, საუბარი.